საქართველოს ადვოკატთა და იურისტთა საერთაშორისო ობსერვატორიას აგრევს საქმეთა სამინისტროს ბრძანებას, რომელიც ევროკავშირის წევრი მოქალაქეების საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას ეხება, ანტიკონსტიტუციურს უწოდებს. გრიგოლ გაგნიძის განცხადებით საქართველოს მილიონამდე მოქალაქე, რომელიც საზღვარგარეთ იმყოფება, აშკარად დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აღმოჩნდა, რადგან კონსტიტუციის უახლესი ცვლილებებით ევროკავშირის წევრ მოქალაქეებს, ვინც დროებით სამუშაოდ არიან გასული ქვეყნიდან, ეზღუდებათ მათთვის სასურველი კანდიდატისთვის ხმის მიცემის უფლება. ორგანიზაცია მიმართავს არასამთავრობო სექტორს ერთობლივი წალისხმევით შეიმუშაონ კონსტიტუციური სარჩელიან რეკომენდაცია, რათა სამინისტროს მიერ დროულად მოხდეს დისკრიმინაციული ხარვეზების გამოსწორება. თუ საჭირო იქნება, ასევე არასამთავრობო სექტორს თხოვნით მიმართა ამ საკითხთან მიმართებაში ხელისუფლებას გარკვეული რეკომენდაციები მივაწოდოთ, რაზეც აქტიურად ვითანამშრომლებთ. ასევე თუ საჭირო იქნება საკონსტიტუციო სარჩელის შევიტანოთ მინისტრის ბრძანებასთან გაბათლების მოთხოვნით, ამჟამის გაბათლების მოთხოვნით და ხელისუფლებას მიმართავთ იმ რეკომენდაციებით, რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდაოდ გადაწყვიტოს.